მე ვფიქრობ, რომ თუ რამეს გაკეთება გსურთ, ვერავინ და ვერაფერი ვერ დაგიდგებათ წინ საკუთარი თავის გარდა. ძალიან ხშირად ვამბობ ამ სიტყვებს, იმიტომ რომ ვიცი, რომ აი ასე არის, ზუსტად ასე არის. და თუ რამეს გადაწყვეტ, ვთქვათ, სამსახურის შეცვლა გინდათ, ან არ მოგწონთ რაღაცა თქვენ ცხოვრებაში, ურთიერთობაში, ყველაფრის შეცვლა არის შესაძლებელი. თუ გინდათ, რომ რამე შეცვალოთ თქვენ ცხოვრებაში, თუ უფრო გინდათ უკეთესობისკენ შეცვალოთ, რა თქმა უნდა, უღარესობისკენ არა. ანუ აუცილებელი არის თქვენი გონება, ანუ როგორ ფიქრობთ. თუ ფიქრობთ იმას, რომ არაფერი არ გეშველებათ და ვერაფერს ვერ შეცვლით, ზუსტად ესე იქნება, როგორც იტყვით. და რაც ვისწავლე წიგნებიდან არის ის, რომ აი რასაც საკუთარ თავს ეტყვით მეგობრებო, ის მოხდება, ის ახდება და ის იქნება. რაც ეს იმას ნიშნავს, რომ თუ ეტყვი შენს თავს, რომ მხოლოდ თქმაც არ არის, რა თქმა უნდა, საკმარისი რო უთხრა ახლა შენს თავს, რომ ჭკვიანი ხარ და ლამაზი ხარ, ანუ ამისთვისაც უნდა იშრომო და გააკეთო, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი არის, აი რას ფიქრობთ და დღის განმავლობაში როგორი ფიქრებით ხართ დაკავებული.